ღამის 3:30-ია და ერი ლოგინს იმზადებს და ფაზი ტრაქს იმოკლავს. ნუ კაი. ხო, რას ემსახურება ეხლა დღევანდელი რა, ზოგადად ეს ვიდეო. სტრესი ვწერთ ალბომს, ლაივ, იდეაში ლაივ ალბომი იქნება ეს და ეხლა რაღაც სეტაპები გავასწორე, გიტარა, ბასის და შეგახედებთ, დაიმახსოვრეთ და ისწავლეთ, ან რაღაცეებში გამოიყენეთ რაღაცეები, იმიტომ რომ არაორდინალურია ყველაფერი, საუნდი განსხვავებულია, არ არის ეს ტიპიური მეტალი და ეს რაღაც გრაინდქორია, ექსტრემალური მეტალი არის და აქ ცოტა ინდივიდუალიზმი უფრო არის, ვიდრე რაღაც თეორიული ცოდნა. რა თქმა უნდა, თეორიული ცოდნა არის, რომ basic setup-ები რა არის შემდეგ რაღაც, მაგრამ დანარჩენი უკვე მთლიანად გემოვნება თამაშობს დიდ როლს და ჟანრის სპეციფიკა, ასე რომ ვთქვათ. და შეგახედებთ ეხლა რეებია. ცოტა სიმუქია აქ, მაგრამ ავუწევ მერე განათებას. კაროჩე, ეს არის მეგობრებო ბასი, სტანდარტულად ტუნერი, გეიტი, კომპრესორი, დისტორშენად ვიყენებთ ჩვენ Metal Zones, იმიტომ რომ უბრალოდ ესე მოგვწონს და ესე გვინდა რომ იყოს და პრიამპად ვიყენებთ Sansamps. ნუ ეს არის კლასიკა, ნუ უბრალოდ ფანტასტიკური საუნდია და ნუ შემდეგ ნახავთ თქვენც როგორ იქნება. გიტარაზეც ძალიან საინტერესო რაღაცეები ხდება აქ, ტუნერი, გეიტი, დისტორშენი, დისტორშენის შემდეგ გვაქვს overdrive-ი, როგორც ბუსტერად ვიყენებთ და ამ მომენტში მე ვიყენებ დისტორშენის შემდეგ ბუსტერს. შემდეგ მოდის ეკვალაიზერი და ეს ეკვალაიზერი აქ დაიბლარება, იმიტომ რომ არავის ტრაკის საქმე არ არის ეს სეტინგები მე როგორ დავაყენე, რომ ვიღაც ნაბოძრებმა არ მოიპაროთ ჩემი სეტინგები და არ ვთქვათ მერე რომ მაგარი საუნდი დავაყენეო, მაგრამ ჯანდაბას თქვენი იყოს, წაიღეთ ჰა. ესეთი არის გიტარის სეტაპი. გიარს რაც შეეხება დასაკრავს უშუალოდ. ეს ესე მახინჯურად აქ ვინ მიდებს არ ვიცი ანუ ეს. მე რა თქმა უნდა. მაგრამ ნუ კაი. ვიყენებთ ჩაწერისთვის Epiphone-ის Les Pauls, Slash-ის Special Signatures და ეს არის ზებრა პიკაპები და ხმა აქვს უბრალოდ ფანტასტიკური, ძალიან კარგია და ჟღერს ძალიან საკაიფოდ. ნუ ზებრა პიკაპების ხმა მე ყოველთვის ძალიან მომწონს და ნუ მარტივი და ისეთია, კლასიკური. ბასზე ვიყენებთ შეხტერს Elite 4-ს და ეს არის EMG-ს პიკაპებზე. და ნუ ხო, იმედები მოქვს რომ კარგი უნდა გამოვიდეს წესით და დანარჩენს უკვე შემდეგ ნახავთ, დილას 11-ზე უნდა დავიწყოთ და ვოკალზე მიყენებენ მე. ვოკალზე ვიყენებთ ამ სუბიექტს. 87 წლის გამოშვება ერი ანანიძე. ვინტაჟია რა. იდეაში ყველა ვინტაჟები ვართ. არა, ისინი 2000-იანების მერე არიან? 2000-იანებში არიან? კი. იმინა 2000 და 2000 მერე თუ 2000 და 2000? 2000-ის მერე. 2000-ის მერე. აჰა, ჩვენ ორი ვინტაჟი კაცი ვართ. ან 2000, ან მახსოვს ზუსტად. ხო. 25 წლისები არიან. ხო, 2000 ხო რა, რაღაც ეგრე. არა, არ აქვს მნიშვნელობა. რაც მთავარია საინტერესო იქნება. კაი გამოშვებები კი არის. ხო. მაინც ისეთი old school-ში გადიან რა. ხო და ფაზი აგი რაღაცას მაიმუნობს. არ უნდა აქედან წასვლა, იმიტომ რომ რაღაც ახალი რა მიბაგუნა ცოტა. აქ შენი. შე. ტრაკა, ვინ არის ტრაკა? ფაზი და ერე დღეს ერთმანეთს დაპორჭნიან. ნამდვილად. დაგიშვა. წავიდით. შემდეგი მონაკვეთს დაელოდეთ. ვივეშურებით. კადრში ვარ? კი. ავიბარგეთ ჩაწერისთვის მეგობრებო და ეხლა მივდივართ რომ შევიძინოთ კონიაკი. კონიაკი. მაგიო იოგებს შველისო და იგიო და კონიაკი არის სასარგებლო. იოგებს დავირბილებთ და რა ვიცი, რაღაცა იქნება. ეს ყველაფერი ჩემი ხორხისთვის კეთდება. ხორხინია. კი. დანარჩენი უკვე ადგილი გაქვს. დანარჩენი უკვე ჩვეულებრივი ამბავია რა. ძალიან დიდი მტარია. მაგრამ ეხა იყოს ჩვეულებრივი. ცოტნე მიესალმე ჩემ მაყურებელს. სალამი, მოგესალმებით მეგობრებო. ეს არის კაროჩე ცოტნე ვინც არ იცით, ვიდეოებს მერე ჩავსვამ ვიდეოებს ცალკე. ხო და რაღაც კაი რაღაცა დღე ხდება დღეს და საინტერესო იქნება რა გამოვა. თუ დამაცდის გიორგი, მაგრამ გიორგი არაფერსაც არ გაცდის. რა? რას ქვია, რატო ვარ აქ? ცოტა ხო არა მოგიწიო? თუ კაია? ჰეი, გესმის? კაია. ერმოლე, იცი რომ ეს მიკროფონი შენზე ბებერია? ხო არ გინდა. არა ხო იასინ? როგორ? იცი რომ ეს მიკროფონი შენზე ბებერია? კი. ჩვენზე ბებერია. დავიტოვე! დავიტოვე! კაია. კაია? ისმის ყოველივე. მოჭლა ნახე, აი შენ მაგას. მოდი აი ამის ქვეშ შემოვაძვრინე ვაფშე. დავამატოთ გეინი ვოკალს. ასე ვიწყებთ ბიჭები. პირველი გაგებული ხმები. შეგრძნებით ესე ჟღერს. შემდეგ უფრო საშინელება იქნება. დაკვრის წინ მეგობრებო ხელები დაიბანეთ ყოველთვის რა. ეს ქრისტიანულ საქმეს. ქრისტიანულ საქმეს. გიორგის ჟამსაღწერელი ძალიან მომწონს. თავისუფლად შეგიძლია ინება მერე მეორე ბატარეაც ვიქნებ. გენაცვალე, გენაცვალე ქართულ. არო, აუ დაიჭირე. დავიჭირე. აგ მეტი გინდა რომ აწიო? აწევინე. ეს ვერ გასაღები გაქვს? გასაღები გაქვს? არა. უკან დევს მე მგონი, აი შეხედე. ეს მოუშვი. ნე. იდის მზადება. ბიჭო, იცი როგორ აუ ერე, მოდი მომეხმარე ძმურად. აბა. ერმოლე ძალიან პატარა, ვეი პატარა. შენი დაგიპატარაო? შემობრუნდი? პატარა, პატარა. პატარა დოუპატარა რა უპატარავებს. ნახ ნახე რა ბიჭები არიან შეხედე. მერაბი, მერაბიკო. მერაბიკო. კოცნა გამომიგზავნე, მამა. კოცნა გამომიგზავნე, მამი. ნოდარი, დაგვექნიე ხელი. ნოდარი. ცარცალია. ია. მაი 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 მაი. ჩუჩი. მაი მაი. მგონი. რაღაცა ქიქინი ვერ შვება თუ რას ვერ შვება? ქიქინი რაღაცა. გავალ და გაცხე ქიქინი. ეგია ქიქს დაარტყი შენ ბოზოში. იქ დადექი შენ. ერთმანეთს რო ქიქი ქიქი. მეტი ყლირიან, ბურდებიან. ბატონო ცოტნე. მოდი შაბა გახერხე შაბა. მეგობრებო მოვასმენინებთ მერე. პროცესში რა. ეხლა ეხლა კარგია. იცვლება ხოლმე და ეხლა ხელს აღარ მოვკიდებ, კაროჩე, როგორც არის ისე ვიმასქნათ რა. შევბერო და რავი, ანუ კი ნახეთ რაც გამოვა. აი ეგეთ საუნდზე ჩაიწერს რა. ძალიან ფესტია. საკაიფოა, კაია. გაგვიმარჯვებს. აქედან არ ჩახართ რა. კი, გასაგებია. ეს ჩვენი სუპერ სანოს სუფრა ამ მაგიდაზე არაერთხელ დამილევია. მამუკა. აი ამ კუთხის სავარძელზე არაერთხელ დამიძინია მთვრალს. და ეხა შენ არ გინდა? ბიჭებიც ერთად გაგვიმარჯვებს ბიჭებო. გაგიმარჯვებთ. ახლა სოკიანი. ბატონი გიორგი, ბატონი თორნიკე, ბატონი საბა, ბატონი ნოდარი, ბატონი ერმოლე, ბატონი მამუკა. ბატონი გიორგი. ბატონი გიორგი. ბატონი გადამღები გიორგი. ჩვენი მონამორჩილი. გაგიმარჯვებთ ბიჭებო რა, კაი როკი გეკვრათ და ბედნიერები ყოფილიყავით. მე ამას ვუსურვებ აბსოლუტურად ყველა ადამიანს. ჩემი ვლოგის წამყვანი გიორგი, მე მომწონს მე შენ ვლოგსაც წავიყვან მამუკა და ზილსაც. შენ ლამბორჯინისაც ვატარებ. რადგან მე დღეს წილად მხვდა რომ ვიყო ამ გადაცემის წამყვანი, გაგეცნობით მე ვარ გიორგი. და ძალიან მიხარია რომ ამას გავაკეთებ. ო, დიდი სიტყვა წყლიანი წამყვანი ვერ ვარ. ახლა გაჩვენებთ ბიჭებს დასვენებაზე. თბილისის შესანიშნავი მზიანი ამინდი არის მეგობრებო. ცხელი ტემპერატურა არის. კი, ახ კარჩე, არ ცხელა, ჰაერიც ისუნთქება. იქნება როგორ ეხლა. ბიჭებმა თითო ჩიკა ჩაარტყეს, გახურდნენ, საუნდი დაიყენეს, არიან კარგად ბედნიერები. დავაი, დავაი, მშვენიერ. გესმის შენი ხმა კარგად? მე მესამე, აი ესე ეს მესამე, მე მესამე. შენ გესმის შენი ხმა? კმაყოფილი ხარ. მამუკა. გესმის წნევ ვაჩე? მე მესმის. მე მესმის. გამაიგაცვი რა. ჩამწერი პიროვნება. ცოტნე დღეს ამბით შაურმა აჭამე დღეს ამბით. კი ჯდებიან ხოლმე. შენ რითი ჯდები ერმან? გააჩნია მდგომარეობა. თავი. ხანდახან სახით. კი. აი, დავწე. მაგრამ ყველაზე კომფორტული დაჯდომა მე მაინც ტრაკით დაჯდომა მგონია. დაჯდომარია დრო საკაიფოდ გვაქვს. რო გემზიანად არის. შევიდნენ ბიჭები აბა. ეს იქნება first take-ი? ეს იქნება რაღაცა პირველი. დავაი. კალბასი. გამარჯვება. კალბასი. ძეხვი, ძეხვი. აი დრამი იწერება ძალიან ძველი მიქსერით. შტუდერ. შრომა. 1 2 ვერ გისველი ღმერთი. რაღაც მომენტში აგურა იციან ბიჭებმა რა. მოსასმენად შემოვიდნენ ახალგაზრდები, რომ რა გააფუჭეს, მოისმინონ. ამ სქელშუშაში ჩანს თუ არა, მაგრამ მამუკამ და საბამ ინსტრუმენტები გადაცვალეს. აა, ეხა ცვლით ინსტრუმენტებს და ისე წერთ. აჰა. ეხა გიტარაზე მე ვიქნები რა. ოკეი. ამ ერთ თვეში ესე იგი ეს. აწყეთ! ტორპედო! ცოტნა შენიც არ მოიწინე. ბიჭებმა მთხოვეს შიგნიდანო და პრობლემა არა მაქვს. განსაკუთრებით შიგნიდანზე. აი ახლა მექნება მე ბევრი შეცდომა. დავაი გავირბე. აუ, უშეცდომო ადამიანის დედა მოტყანა და. მზად ხარ? 16. ეგრევე გადასვლა არის? პირველად ეგრევე გადავდივართ. ოკეი, კაი. რა უნდა გავუსწორო? ეხლა რაც არის საკაიფო. არა, ბასი მშვენიერია კაცო. საკაიფოა. ეს რაც არის, ანუ პრესეტი რაც გაქვს, ეგ პრესეტით უნდა იყოს, მაგით ჩავიწერო. ის რო ჩამოვწიე ისე. ხო, ეგ არის. ანუ ხო, რა ვიცი. მოდი ნოდო მესასთან გადაგიღე. მე არაფერს არ ვსვამ, იმიტომ ბასი რაც არის. თესტია, მე მგონი, არა? კი, მე მოსება, ყოველთვის ერთი კარგი არის. ჩემი ერთი წლის ხელფასი. აბა გია ლაინის სიგნალით, ა? მაგარი მოგესლია, ხო? ანუ იდეაში ეს მაგის ამის გამსახურება რო ეგეთი კაი ხმა რო ბიჭო, ეს არის ანუ კლას A-ია, ფეთია. კარლოს სანტანა. კარლოს სანტანა. ბასზე ვაშე რაც არის ბასზე, არაფერი არ ვიცი, ექნება 100. ყველა ვარიანტი კი, მესა. ეგ არის მართლა და მძიმეა. რაც გინდათ რა. მე დრამ არა. დიდი მესა სახლში. ამაზე დიდი მესა. და რაც უნდა მერე აა, უდევს. ეხა არ მითხრა რომ და სახლში უკრავს მაგაზე? რუია რუია რუა გულიანია? აი მესა. ეგ 90-იანების ალბათ? ძველი? რას ხარ? ხო, არა, ძველია. აი მორჩენ ახალგაზრდები ჩაწერას. Yes. კმაყოფილება ხო შიანი? ცოტნე იმენა მეფეთა მეფე კაცი არის. კი. ერმოლი. ჯადოქარი. რა გაყვირებს ბიჭო, რა გაყვირებს? თუ რამე გაწუხებს გითხარიტო. ლაპარაკობ რა, ლაპარაკო, ეს ისმენს ვინმე. ჩაალაკეთ, ჩაალაკეთ ბიჭო. ჰა, აბა რა სიტყვით, რა თქვით დღევანდელი დღის გამოცდილებაზე პირველად გქონდათ ბიჭო, უმაგრესი სტუდიაში ჩაწერა რა. კაი გამოცდილება იყო, კაი ხერხვა დაიდო და მადლობა აქაურობას ბიჭებს, ყველას. კმაყოფილი ვარ ჩვენი თავით რა თქმა უნდა, მასპინძლებით. ყველაფრისთვის მადლობა კეშა. კი, კეშა დიახ, ნამდვილად. კეშა, მადლობა. შენი ბრალია ყველაფერი. ცოტნე, რამდენი მეტალ ბენდი ყავს ჩაწერილი? არ ვიტყვი, მაგრამ ეს ვინც იყვნენ ამაზე მაგარი არ მქონდია. არა, რაოდენობას გეკითხები. ერთი თუ 100, ორი. ეს არის მეორე თუ ეს არის მესამე? მეორე. მეორე. მაგრამ ესეთი ეგია უქიმერიობა. იმედია ბევრი იქნება. ვაჟიშვილობას რო კარგავ პირველი არ ვარგა ხოლმე და მეორე უფრო ასწორებს. მამუკა შენ დაგეგმე ხო დღევანდელი დღე და იჩალიჩე. ხო და მოყევი აბა. სათქმელი აქ შენ გამოცდილებაზე რა, როგორი სიამოვნე. სათქმელი აქ ვისიამოვნე ძალიან, იმიტომ რომ ეჭვი მე არ მეპარებოდა ყველას პროფესიონალიზმში. მე ზოგადად რო ვლაპარაკობ, მაინც და მაინც ყურება არ მევასება ხოლმე თვალებში და ანუ ეჭვი არ მეპარებოდა ყველას პროფესიონალიზმში და მთავარი არის ის, რომ მუსიკა რა. მუსიკა იმარჯვებს და რაღაც მიზანი თუ აქვს, თუ გენდომება გააკეთებ ადამიანი. ასე რომ მთავარია მუსიკა და დალშე სხვა ყველაფერი. ხო და კოჭლა გამორთი მიზოგინი, აქანე ხალხი დაოს ბღერით გეიგე. ასე რომ მინდა მომენტით ვისარგებლო და მივულოცო დაბადების დღე ლეონელ მესის. ლეონელ მესის ვულოცავ დაბადების დღე. ეგ მაგარი ფეხბურთელი არის, როგორც იცი. აბა. აი, კარგად ბიჭებო, აბა რავი რა. აი, მსმელია.